ხო, მაშინ თქვათ ტექნიკურ ჯგუფს რო ლეპტოპი შეერთება სურს ბატონ ოთარს რო პროექტორზე გაუშვათ და მაშინ მე დავიწყებ შემდგომ ტექნიკური შესვენება 10 წუთი მაქსიმუმ გამოვაცხადოთ და მოგესალმებით ბატონ მამუკა პირველ რიგში რომ იდევ ერთხელ გითხრათ 2005-2012 წლებში სად მუშაობდით 2005-2012 წლებში მუშაობდი ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში, რომელსაც ქვია ფინანსური პოლიცია, გარკვეული პერიოდების გათვალისწინებით იცვლიდა სახელს და დაქვემდებარებას, მათ შორის შემოსავლების სამსახურის ფინანსთა სამინისტროს და ასე შემდეგ, თუმცა სტრუქტურა ერთი და იგივე იყო 2012 წლამდე და დღესაც იგივეა. კი ბატონო. რა თანამდებობებზე მუშაობდით? მუშაობა დაიწყო 2005 წელს ჯერ საზოგადოებრივ საწყისებზე ეს იყო დაახლოებით უпростоრად 2004 წელს საზოგადოებრივ საწყისებზე მას შემდგომ რაც აჭარაში განვითარდა ცნობილი მოვლენები ასლან აბაშიძესთან დაკავშირებით და შესაბამისად აჭარაში შეიქმნა ცენტრალიზებული სტრუქტურის წარმომადგენლობა ეს იყო მაშინდელი ფინანსური პოლიციის დასავლეთის საგამოძიებო სამმართველოს მესამე განყოფილება ამ განყოფილებაში საზოგადოებრივ საწყისებზე რამოდენიმე თვე ვიყავი საზოგადოებრივ საწყისებზე შემდგომ 2005 წლის იანვარში დავინიშნე გამომძიებლად და ამის შემდგომ უფროს გამომძიებლად მოადგილეთ სამართლოს უფროსად, მთავარი სამართლოს უფროსად, დეპარტამენტის უფროსად მოადგილეთ დეპარტამენტის უფროსად და უკვე 2014 წლიდან ვარ ვიყავი საგამოძიებო ნაწილის უფროსი. მთავარ პროკურატურაში და 2015 წლიდან ვარ გენერალ პროკურორის პირველი მოადგილე. კი ბატონო. რომ მოახსენოთ კომიტეტს რა ურთიერთობა გაქვთ ოთარ ფარცხალაძესთან? დიახ, ოთარ ფარცხალაძესთან მაქვს ვიცნობ დაახლოებით 2010-იან 2011 წლიდან მაქვს კარგი, ნორმალური მეგობრული ურთიერთობა. ანუ თქვენი მეგობარიც არის გარდა იმისა, რომ ყოფილი კოლეგაა? დიახ, მაქვს მეგობრული ურთიერთობა ვიცნობ 2010 თუ 11 წლიდან, მაშინ როცა მე ვიყავი ფინანს საგამოძიებო სამსახურის განსაკუთრებით მნიშვნელოვან საქმეთა სამართლოს უფროსი, ბატონი ოთარ ფარცხალაძის იყო შესაბამისად ერთ-ერთი სამართლოს უფროსი და ჰქონდა კოლეგიალური და მეგობრული ურთიერთობა. კი ბატონო, ოთარ ფარცხალაძე, როდესაც მთავარი პროკურორი იყო, მაშინ რა სამსახურებრივად რა შეხება ჰქონდათ? მთავარი პროკურორი მე მთავარ პროკურატურაში მივედი მას შემდეგ, რაც ბატონი ოთარ ფარცხალაძე არ იყო მთავარი პროკურორი. მან გაგიწიათ რეკომენდაცია? არ გაუწევია მას რეკომენდაცია, თუმცა მან მე მივედი მაშინ, როცა მთავარი პროკურორი იყო ბატონი გიორგი ბადაშვილი, ის ერთ-ერთი რეკომენდატორია ჩემი უზენაესი სამართლოს მოსამართლეობის კანდიდატობაზე, ასევე პირველი მოადგილე იყო ბატონი ირაკლი შოთაძე, შესაბამისად მათი რეკომენდაციით მე ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტის თანამდებობიდან გადაყვანილი ვიქენი მთავარი პროკურატურის საგამოძიებო ნაწილში. ეს როდის მოხდა? 2014 წლის თუ არ ვცდები იანვარში. ანუ ფარცხალაძის გადადგომისთანავე პრაქტიკულად, ხო? ფარცხალაძე იყო 2013 წლის დეკემბერი და იანვარში გადახვდა. კი ბატონო. ეხლა მინდა დაგისვათ ერთი, ასე ვთქვათ, პროფესიული კითხვა, იმიტომ რომ პროკურატურის მაღალჩინოსანი ბრძანდებით, მტკიცების რა სტანდარტები არსებობს სისხლის სამართლის პროცესში? მტკიცების ალბათ გულისხმობთ ამ კითხვაში მტკიცების იმ სტანდარტებს, დასაბუთებული ვარაუდის სტანდარტი, გონივრულების მიღმა სტანდარტი, საპროცესო შეთანხმების გაფორმებისათვის საჭირო სტანდარტი და პლუს არსებობს წინასასამართლოს ხდომის სტანდარტი, ეს არის დასაბუთებული ვარაუდი, გონივრულების მიღმა სტანდარტი, საპროცესო შეთანხმების. ანუ იცი რა, უშო გაგიადგურდებათ, ეტაპობრივად მიყვეთ, ანუ ეს რაღაც ეტაპობრივად ეს არის. არც გამოცდაზე ხართ თქვენ, არც ვიქტორინა არ არის ეს, არც ვინმეს თქვენი რაღაცაში გამოჭერა არ სურს, რომ მიყვეთ ეტაპობრივად. ანუ დასაბუთებული ვარაუდის სტანდარტი საჭიროა. დასაბუთებული ვარაუდის სტანდარტია ცალკეულ საგამოძიებო მოქმედების ჩასატარებლად და სისხლის სამართლებრივი დევნის დასაწყებად. ბატონო, სტანდარტი წინასასამართლოს ხდომის გადალახვისთვის
термини ალბათობის მაღალი ხარისხი არ აქვს ალბათობის მაღალი ხარისხი სტანდარტი რომელიც საჭიროა იმისთვის რომ ალბათობის მაღალი ხარისხით დადგინდეს კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეზე განაჩენის დადგენის შესაძლებლობა შემდგომ საპროცესო შეთანხმების სტანდარტი და გონივლულის მიღმა სტანდარტი აი გონივლულის მიღმა სტანდარტი რომ განმარტოთ რას ნიშნავს და რისთვის არის საჭირო და რა სტანდარტია ეს არის თუ როგორი სტანდარტია სისხლის სამართლის პროცესში გონივრულ ეჩმეგმა სტანდარტი ყველაზე მაღალი სტანდარტია სისხლის სამართლის პროცესში, რომელიც საჭიროა განაჩენის დასადგენად და პირის დამნაშავეობის ან უდანაშაულობის დასადგენად. ეს არის ურთიერთშეთანხმებულ მტკიცებულებათა, ურთიერთშეჯერებულ მტკიცებულებათა ერთობლიობის საფუძველზე დადგენილი ეჩმეგმა სტანდარტი, დადგენილი ბრალეულ დანაშაულობრიობა კონკრეტული პირის. ძალიან დიდი მადლობა. თქვენ გაქვთ ამბიცია, რომ გახდეთ უზენაეს სასამართლოს მოსამართლე. რას გვეტყვით შემთხვევაზე, ეს რა შემთხვევა რო წარმოვიდგინოთ, რომ ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ დაადგინა გონივრულ ეჩს მიღმა, აი სტანდარტი რომელიც თქვენ ახლა აღწერეთ, გონივრულ ეჩს მიღმა დაადგინა, რომ რაღაც ფაქტს დანაშაულებრივ ფაქტს ქონდა ადგილი. რას ნიშნავს ეს თქვენთვის, როგორც იურისტისთვის, რას ნიშნავს ეს თქვენთვის, როგორც პროკურორისთვის ან უზენაეს სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატისთვის? ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს თავისი არსით არ არის მეოთხე ინსტანციის სასამართლო, ბუნებრივია. ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები იწვევს სამართლებრივ შედეგებს საქართველოს შიგნით არსებულ სამართლებრივ. კითხვას გავიმეორებ. გონივრულ ეჩს მიღმა სტანდარტით ევროპულმა სასამართლომ დაადგინა, რომ კონკრეტულ დანაშაულებრივ ქმედებას ჰქონდა ადგილი. რას ნიშნავს ეს თქვენთვის როგორც იურისტის? ეს ნიშნავს გონივრულ ეჩს მიღმა სტანდარტით დადგენილი ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილება, ისევე როგორც ევროპული სასამართლოს ნებისმიერი გადაწყვეტილება იწვევს საქართველოსთვის იმას, რომ მსგავს შესაბამისი საკითხი გამოძიებული შესწავლილი იქნეს და დამტკიცებული იქნეს შესაბამისი დადგენილი გარემოები. კარგი. ეხა მაშინ ერთმნიშვნელოვნად რომ ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილება პირდაპირ მხოლოდ ეს გადაწყვეტილება მტკიცებულებად იქნეს რაიმე საკითხისთვის გამოყენებული მხოლოდ ეს გადაწყვეტილება ეს არ მეკითხოს მაგრამ ამაზე შემდგომში გადავალთ ეხა იმიტომ რომ უნდა განვიხილოთ საქმე რომელიც პირდაპირ გეხება თქვენ ბატონ მამუკა და პირდაპირ ეხება თქვენ მეგობარს და ყოფილ კოლეგას ბატონ ორთარ ფარცხალაძეს 2014 წლის იანვარში, როდესაც თქვენ დაინიშნეთ შესაბამის სამსახურში, საგამოძიებო ნაწილში, უფროსად, ამ დროს ამას წინ უძღოდა ოთარ ფარცხალაძის გადადგომა და სკანდალური განცხადება საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრის შინაგან საქმეთა მინისტრის, რომ ის საკნიდან გაიყვანეს უკანონოდ მას ზეწოლა განახორციელეს ოთარ ფარცხალაძემ და დიმიტრი დარბაისელმა. ამას დაკავშირებით გაკეთდა სხვადასხვა ტიპის განცხადებები, მათ შორის იყო მოწოდება პროკურატურის მისამართით, რომ დაწყებულიყო გამოძიება. ეს მოწოდება გააკეთა სახალხო დამცველმა 2014 წლის იანვარში, ეს მოწოდება გააკეთეს არასამთავრობო სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა, სხვა შორის პარლამენტის მასშტაბებთან თავმჯდომარემ დავით უსუპაშვილმა და სხვებმა. როცა იყო გავრცელდა ინფორმაცია დანაშაულის შესახებ. ბატონო, მარ დაიწყეთ გამოძიება. ხსენებულ საქმესთან დაკავშირებით ამჟამადაც მიმდინარეობს გამოძიება. მოდით ჩვენ აუცილებლად გადავალთ ეხლა რაც მიმდინარეობს. უბრალოდ დროს რო გავუფრთხილეთ ერთმანეთის და კითხებზე რო გავცეთ პასუხი 2014 წლის იანვარში საგამოძიება წრის უფროსი როცა ბრძანდებოდით და მოგაწოდეს ინფორმაცია დანაშაულის შესახებ და მოგიწოდეს რომ გადაგედგათ შესაბამისი საპროცესო და საგამოძიებო ნაბიჯები, რატომ არ დაიწყეთ გამოძიება? არ მახსენდება მე პირადად ამ საკითხთან დაკავშირებით საგამოძიებო ნაწილში კონკრეტული კორესპონდენცია. ფიზიკურად არ მახსენდება. ვიცი სისხლის სამართლის საქმიდან გამომდინარე, რომ ამაზე გენერალურ ინსპექციაში მიმდინარეობდა სამსახურებრივი შემოწმება, ეს იყო სასჯელახსრულების შესაბამისი გენერალურ სასჯელახსრულების, ანუ შესაბამისი დანაყოფის გენერალური ინსპექცია, რომელიც მასალების დღესაც არ არსებობს. პატრონო მამუკა, თქვენ ხო კარგად მოგეხსენებათ, რომ რომც არ ყოფილიყო ოფიციალური კორესპონდენცია, მოწოდება იყო პირდაპირ პროკურატურის საგამოძიებო ნაწილის მისამართით და მედიისთან გავრცელებული მასალას მითუმეტეს თუ საქმის კურსში იყავით. შეტყობინება დანაშაულის შესახებ სამსახურებრივი შემოწმების საგანი არ არის, არის გამოძიების საგანი, ხო? თქვენ მიუხედავად იმისა,
რომ ვალდებული იყავით, რომ დაგეწყოთ გამოძიება, გავრცელებული ინფორმაცია დანაშაულის შესახებ, ეს გამოძიება არ დაიწყეთ და ხა არსებობს რაღაცა ვარაუდი ეჭვი, რომ თქვენი მეგობარი და თქვენი კოლეგა იყო ამ დანაშაულში გარეული და იმიტომ არ დაიწყეთ გამოძიება. რამე სხვა მიზეზი ხომ არ გაქვთ, რატომ ამას გამოძიება არ დაიწყეთ? სხვა მიზეზი არ მაქვს, როგორც კი ცნობილი გახდა ამ საგამოძიებო დანაყოფისათვის ამის შესახებ, გამოძიება დაწყებული იქნა, გამოძიებული იქნა და შესაბამისად გადაწყვეტილება. ეხლა ნუ სინამდვილეში როგორ იყო ამას განმარტა, ანუ თქვენ გამოძიება არ დაიწყეთ, კარგი რო სხვა მიზეზი რომ არისო ეს თავადას დაადასტურეთ. შემდგომ იყო ევროსასამართლოში წარმოებული საქმე, რომელზეც გამოვიდა გადაწყვეტილება, ეს იყო 2016 წლის ივნისი, 8 მოსამართლისგან შემდგარმა სექციამ უკლებლივ ყველა მოსამართლემ გონივრულ ეჭვს მიღმა სტანდარტით დაადგინა, რომ ამ დანაშაულს ადგილი ჰქონდა და რომ თქვენი მეგობარი და კოლეგა ოთარ ფარცხალაძე იყო ამ საკითხში ფიგურანტი. ამის შემდგომ თქვენ დაიწყეთ გამოძიება და გამოიძიეთ ეს საქმე. როგორ დასრულდა გამოძიების შედეგი რა იყო? როცა გამოიძიეთ აღნიშნული საკითხი. თარიღების დასუსტება რაზეც არ შემიძლია, თუმცა გადაწყვეტილება შემიძლია ამ სისხლის სამართლის საქმეზე შესწავლილი იქნა. ყველა მტკიცებულება, რაც კი შეიძლება თეორიაში არსებულიყო ამ საქმესთან დაკავშირებით და პრაქტიკაში შესაძლებელია მოპოვებული ყოფილიყო, მათ შორის ვიდეო ჩანაწერების შესაბამის ტრაექტორიაზე, რასაც ასახელებდნენ, გამოკითხული იქნა ყველა შემხებლობაში მყოფი პირი, ბუნებრივია ამ საქმესთან დაკავშირებით რაც იყო და შემაჯამებელი გადაწყვეტილება მიღებული იქნა ის, რომ ხსენებულ საქმეზე ვერ დადგინდა დანაშაულის ნიშნები. როდის მიიღეთ ეს შემაჯამებელი გადაწყვეტილება? თარიღის გახსენება არ შემიძლია, თქვენ ხარებძანდებოდით მაშინ ამ მე მგონი იცავდით ერთ-ერთ ესე რომ ვთქვათ გამცხადებას და თარიღები ალბათ თქვენ უკეთესად. კი ბატონო, არა, ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, უბრალოდ საზოგადოებას მინდა უთხრა, რომ ეს გამოძიება დასრულდა გამოძიების შეწყვეტის შესაბამის დადგენილებით, რომელიც გაეგზავნა სასამართლოს. და ეს გამოიყენა იუსტიციის სამინისტრომ იმის დასამტკიცებლა დიდი პალატის წინაშე, ვიდრე გასაჩივრდა დიდ პალატაში და სწორედ ეს იყო გამოძიების დაწყების საფუძველი. ეხა ორი სიტყვით აი ამ თვითონ გამოძიების ხარისხთან დაკავშირებით მინდა აუცილებლად საზოგადოებას უთხრა, თქვენ აი ამ გამოძიების ფარგლებში, რომელიც არ დადასტურდა ფარცხალაძის მონაწილეობა, სასამართლოს წარუდგინეთ მონაცემი, რომ ბატონი ოთარ ფარცხალაძე 2013 წლის 14 დეკემბერს დილის პირველი საათიდან პირველ 25 წუთამდე პროკურატურის ორგანოების დოკუმენტების მართვის სისტემაში იყო შესული. ეს წარადგინეთ მტკიცებულება, რომელსაც ადასტურებდით, რომ ოთარ ფარცხალაძე ვერ იქნებოდა მერაბიშვილთან შეხვედრაზე საშემოსავლობით დეპარტამენტში, იმიტომ რომ თავის აი ამ სისტემაში იყო შესული. ადასტურებთ ამ ინფორმაციას, რომ ეს წარადგინეთ? მე კონკრეტული გარემოებების დადასტურება ან უარყოფა არ შემიძლია. შედეგი შემაჯამებელი გადაწყვეტილება, რაც იქნა მიღებული ამის შესახებ, უკვე მოგახსენეთ, რომ მიღებული იქნა შეწყვეტის გადაწყვეტილება კონკრეტულ საქმეზე კონკრეტული პროკურორების მიერ. მტკიცებულებები მოპოვებული იქნა, ყველა ის მტკიცებულება, რაც რელევანტური იყო სისხლის სამართლის საქმესთან და რაც რამაც ბუნებრივია მიიყვანა გამოძიება იმ შედეგამდე, რა გადაწყვეტილებაც იქნა მიღებული, ანუ გამოძიების შეწყვეტის შესახებ გადაწყვეტილება, რაც კაი, გავი. მიმდინარე პროცეს ამ საკითხთან დაკავშირებით დიდი პალატის შემდგომ და მინისტრთა კომიტეტის. აქ თქვენ, კი ბატონო, თქვენ აღნიშნეთ, რომ ყველა მტკიცებულება იყო მოპოვებული. სასამართლო უკვე დიდი პალატის გადაწყვეტილებაში, რომელმაც შეაფასა თქვენ მიერ ჩატარებული გამოძიება. თავიდან ბოლომდე გაიარა ყველა ეს მონაცემი და პუნქტებად აქვს გავლილი. ერთ-ერთი საკითხი, რომელიც არის აღნიშნული ამ გადაწყვეტილებაში თქვენი გამოძიების შეფასებისას, ახლავთ ის, რომ თქვენ არ ამოიღეთ შესაბამისი ვიდეო ჩანაწერები და სასამართლოს განუცხადეთ, რომ წაშლილი იყო ეს ვიდეო ჩანაწერები. ამ მტკიცებულების მტკიცებულება პრაქტიკულად განადგურდა, ამბობს სასამართლო. ამაზე რა სიტყვით? გამოძიების ჩატარების ფარგლებში ოთარ ფარცხალაძისთვის პასუხისმგებლობის ასარიდებლად თქვენ რაიმე შემხებლობა ჰქონდათ ამ კადრების განადგურებასთან, თუ ეს გენინსპექციის და მოკვლევის ფარგლებში ჩატარდა ეს მოქმედება? ალბათ მე კადრების განადგურებასთან და დანაშაულის ჩადენასთან რაიმე შემხებლობა მქონდა თუ არ მქონდა, ეს ალბათ
თქვენ გაქვთ უფლება რომ საკუთარი თავის წინააღმდეგ არ გააკეთოთ განმარტება. ასე კორექტულობის ფარგლებს ალბათ რაღაცნაირად შეიძლება, თუმცა მეორე საკითხი რაც შეეხება ვიდეო ჩანაწერებს, რომლებიც არსებობდა და რომლის შესაძლებლობაც არსებობდა რომ ამოღებულიყო, ამოღებულია, მათ შორის ამოღებული იყო ჯერ კიდევ იმ პერიოდში, როცა გენერალური ინსპექცია ატარებდა ამასთან დაკავშირებით მოკვლევას და ამს იკვლევდა ამ საკითხის ესე რომ ვთქვა ამ ქმედებას თვითონ ბუნებრივია თითეულ ჩანაწერს თუ ამ ჩანაწერებზე ვსაუბრობთ რომელიც გადაადგილების მარშრუტთან დაკავშირებულ ჩანაწერებს ეხება ბუნებრივია ყო თითეულ ჩანაწერს მათ შორის სადაც არ უნდა იყოს ბუნებაში ნებისმიერ ადგილზე არ არის ეს მუდმივობით და განუსაზღვრელი ვადით მიმდინარე ჩანაწერები რაღაც კონკრეტული ვადები აქვს და ჩანაწერები რომლებიც სისხლის სამართლის საქმეში მოიპოვება იმ შესაძლო ტრაექტორიაზე რაშიც მაშინ განცხადებელმა განაცხადა ამოღებულია რასთან დაკავშირებით ჩატარებულია ასევე ექსპერტიზა ქონდა შესაძლებლობა ნებისმიერ პირს ამ საქმეში ვინც მხარედ მონაწილეობდა რომ მიიღო ამ საქმესთან დაკავშირებით წვდომა და გაცნობოდა ამ მასალებს სადაც ვერ იქნა საეჭვო გარემოება აღმოჩენილი შესაბამისად და ბუნებრივია ვერ დადგინდა იმ განცხადების ესე რომ ვთქვათ მართობულობა რაზეც აცხადებდა განცხადებელი. კი ბატონო. აი აქ სასამართლო ამბობს რომ გაურკვეველი რჩება ის მეთოდი რომელიც გამოიყენეს კერძო სამართალყურეო და საგზაო მოძრაობის კამერების ჩანაწერების შემოწმებისთვის. უბრალოდ არის მითითება ამ შესაბამის დათვალიერების ოქში რომ არაფერი საინტერესო არ არის აღმოჩენილი ამ ფაქტებში. ადასტურებთ ამ გარემოებას რომ ესე იყო ჩატარებული ეს დათვალიერება. მთლიანობაში რამოდენიმე გარემოება არსებობდა, რაზეც მინისტრთა კომიტეტის გადაწყვეტილების შემდგომ ჩვენ განვაახლეთ გამოძიება და ეს შეწყვეტის დადგენილება, რასაც თქვენ ბრძანებთ უკვე საგამოძიებო შესაბამისად, სხვა საგამოძიებო დანაყოფის მიერ ესე რომ ვთქვათ, განახლებულია გამოძიება და რაზეც მიმდინარეობს, იქ იყო რამოდენიმე კრიტერიუმზე საუბარი, მათ შორის ერთ-ერთი იყო გეთახვებით, რომ დათვალიერების ოქმი პრაქტიკაში დღემდე თითქმის ყველა სისხლის სამართლის საქმეზე უკვე დღემდე არა, დღეს რაღაც განსხვავებული რეგულაციებია ამ მინისტრთა კომიტეტის ამ გადაწყვეტილების შემდგომ, თუ ნებისმიერ სისხლის სამართლის საქმეზე, სადაც ვიდეო ჩანაწერები თვალიერდება და რაზეც გამოძიებისათვის და სისხლის სამართლის საქმისათვის მტკიცებულებით მნიშვნელობა. ბატონო, მოკლედ რო გავცეთ პასუხი. მოკლედ ვცემ განმარტავ საკითხთან დაკავშირებით. მსგავსი დათვალიერებები კეთდებოდა ყველა სისხლის სამართლის საქმეზე, თუ რაიმე გამოძიებისათვის მნიშვნელობის ქონია. ამოცნობის საგამოძიებო მოქმედება რატომ არ ჩაატარდა? მიღებულია პასუხი ამასთან დაკავშირებით, რომ ზოგადად იყო ეს პრობლემა, ხო? ანუ დღეს ანალოგიური განმარტება მიმდინარეობს განახლებული გამოძიების ფარგლებში და თითოეული ვიდეო ჩანაწერი თვალიერდება დაახლოებით რამოდენიმე ასეული გვერდია უკვე მარტო დათვალიერების ოქმები შესაბამისი მეთოდის გამოყენებით და სრულყოფილად დახვეული რომელ ჩანაწერზე. ამოცნობის საგამოძიებო მოქმედება რატომ არ ჩაატარეს? ამოცნობის საგამოძიებო მოქმედებას რაც შეეხება თქვენთვისაც ეს ცნობილია კრიტერიუმები რა შემთხვევაში ტარდება ამოცნობა და კანონი პირდაპირ გძალავს ამოცნობის ჩატარებას როცა ამომცნობი პირი ვერ ასახელებს იმ ინდივიდუალურ ნიშნებს რომლის საფუძველზეც უნდა იქნეს ჩატარებული ამოცნობა შესაბამისად ამ საქმესთან დაკავშირებით არ არსებობდა და განცხადებელი ვერ მიუთითებდა იმ ნიშნებს რის საფუძველზეც შეძლებდა ამოცნობის ჩატარებას შესაბამისად სამართლებრივი გარემოება ამოცნობის ჩატარება ამაზე ეხა შორს წავიყვანს როგორ არ არასტურებდა მიუთითებდა ზუსტად რომ შეეძლო ამოცნობა და ასახელებდა შორდა მიუხედავად ამისა თქვენ ეს გამოსება არ ჩაატარეთ მაგრამ ეხლა მთავარ საკითხზე გადავალ ამოცნობასთან დაკავშირებით თუ შეიძლება კი სულ დავასრულე პასუხს ამოცნობასთან დაკავშირებით არ მიუთითებდა არც ერთ იმ ნიშანს რის საფუძველზე შეცლებდა ამოცნობას და ნებისმიერი ამოცნობა სადაც ამომცნობი ზოგადად მიუთითებს რომ პირს ამოვიცნებ მაგრამ არ მიუთითებს იმ როგორ არა აქცერდა ნიშანზე რის საფუძველზე ამოიცნობს ამ დაკითხვასაც ვეცრებ ეს ამოცნობა ნებისმიერ შემთხვევაში საზოგადოება შეცდომაში ნუ შევიყვანთ არ შევიყვანთ გადავიდეთ ამ საკითხზე რომელიც ეხება ამ მართვის სისტემაში შეყვანას ხო იმიტომ რომ აქ მნიშვნელოვანია გარდა იმისა რომ ხელის დაფარებას ქონდა ადგილი თვითონ გამოძიება რამდენად ხარისხენა დაწარმოეთ ამაზეც არის კითხები ხო როგორც გამოძიებელმა რა წარუდგინეთ სასამართლოს სასამართლოს წარუდგინეთ დოკუმენტი რომლითაც ფარცხალაძე 21 საათსა და 25 წუთამდე იყო მართვის სისტემაში და ამ დროს სასამართლო მიუთითა პირდაპირ 352 პარაგრაფია რომ თუ სარწმუნოდ მივიშლებ დადასტურდება რომ ბატონი ორთან ფარცხალაძე საკუთარ ოფისში იმყოფებოდა და არა პენიტენციურ დეპარტამენტის შენობაში ეს არ ეწინააღმდეგება მომჩივნის მტკიცებას რამდენადაც მისი და ბატონი ორთან ფარცხალაძის შეხვედრა როგორც ითქვა გამოიმართა დილის
პირველ საათზე და 25 წუთიდან 20-30 წუთში და ბატონ მანძილი ბატონი ოთარ ფარცხალაძის ოფისსა და პენიცენტრიურ დეპარტამენტს შორის როგორც ჩანს მხოლოდ რამდენიმე ასეული მეტრი იყო. ანუ თქვენ პრაქტიკულად გამოძიეს ფაქტებში ამტკიცებულება სასამართლოს მიაწოდეთ და თან უთხარით რომ ეს გამორიცხავდა ფარცხალაძის მონაწილეობას, ამით პირიქით დაადასტურეთ, იმიტომ რომ მერაბიშვილმა რომელი დროც მიუთითა და ის ფილმი რომელიც მაშინ გადიოდა რომელიც ჩვენ მივაწოდეთ მასალა უკვე სასამართლოს, პირიქით დაადასტურეთ ამისთვის ამ საგამოძიო მოქმედებით რომ გაყვანას ადგილი ჰქონდა. ეხა, როდესაც რვა მოსამართლისგან შემდგარმა სექციამ დაადასტურა რომ მერაბიშვილის წინააღმდეგ დანაშაული ჩადენილი იყო, რო გასაჩივრდა თქვენ ჩაატარეთ გამოძიება და უკვე დიდმა პალატამ შეაფასა თქვენი გამოძიება. დიდ პალატაში შემდგარმა, დიდ პალატაში შემავალმა ყველა მოსამართლემ, უკლებლივ ყველა მოსამართლემ დაადასტურა, რომ გაყვანას ადგილი ჰქონდა. ხმები გაიყო მხოლოდ იმასთან დაკავშირებით, გაყვანა იყო თუ არა მე-18 მუხლის დარღვევა. მაგრამ გაყვანასთან დაკავშირებით გონივრულ ეჩს მიღმა დღემდე არსებობს სრული კონსენსუსი ევროსასამართლოში, რომ აღნიშნული გაყვანა შედგა. ამის მიუხედავად დღემდე არის თუ არა ცნობილი ბატონი მერაბიშვილი დაზარალებულად ამ საქმეში. განმარტავ საქმესთან დაკავშირებით. ჩვენ სასამართლოს მივაწოდეთ ყველა ის მტკიცებულება, რაც მოპოვებული იყო სისხლის სამართლის საქმეში. იმ მტკიცებულებზე დაყრდნობით მიღებული იქნა ბუნებრივია დანაშაულის ნიშნების არარსებობის შეწყვეტის დადგენილება, რომელიც სტრასბურგის შესაბამის გადაწყვეტილების საფუძველზე განახლდა. ამჟამად ამ საქმესთან დაკავშირებით გამოძიებას აწარმოებს სხვა დანაყოფი, რომელზეც მიმდინარეობს იმ სტრასბურგის სასამართლოში მითითებული გარემოებების მტკიცებულებების მოძიება და შესაბამისი მტკიცებულების მოპოვების მიზნით გამოძიება. შესაბამისად ამს გადაწყვეტილების საფუძველზე ახალი წარმოების ფარგლებში რა გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ამის წინასწარ განჭრეტა შეუძლებელია. რაც შეეხება თქვენს მიერ მითითებულ კონკრეტულ მტკიცებულებებს, მე ამის ჩამონათვალის გაკეთება ფიზიკურად არ შემიძლია, თუმცა ჩვენ მივაწოდეთ ყველა ის მტკიცებულება, რაც არსებობდა სისხლის სამართლის საქმეში. კავიგი, ანუ თქვენი ჯერ გამოძიება არ დაიწყეთ 2014 წლის იანვარში თქვენს მიერ გაკეთებული მოწოდებების მიუხედავად. შემდგომ წაიშალა, არ ვიცი ის ვისი პასუხისგებლობაა, მაგრამ ფაქტია რომ წაიშალა მტკიცებულებები, რომელიც ამას ადასტურებდა ბაგნო მამუკა. მერე გამოძიება არ დაიწყეთ, მაგრამ სტრასბურგმა როდესაც გაამტყუნა სახელმწიფო, იზოლებული გახდით რომ გამოძიება დაგეწყოთ. და სტრასბურგმა პირდაპირ თქვა, რომ ადგილი ჰქონდა მერაბიშვილის გაყვანას ფარცხალაძის ფიგურანტობით. თქვენი გამოძიება შემდგომ დიდმა პალატამ გადაამოწმა და თქვა, რომ მაინც ჰქონდა გაყვანას ადგილი და დღემდე არ ყავთ ფიგურანტი დაზარალებულად ცნობილი. ამის შემდეგ რა შეიძლება ჩვენ ვიფიქროთ, როგორც პარლამენტის დეპუტატებმა, გნებავთ ოპოზიციიდან, გნებავთ უმრავლესობიდან, რომ თქვენ მართლა მიუკერძოებლად იცავდით კანონს და მართლაც ამოწმებდით ყველა მტკიცებულებას, თუ თქვენი მეგობრის და კოლეგის ოთარ ფარცხალაძის დაცვით იყავით დაკავებული პროკურატურაში? რა შეიძლება ვიფიქროთ? მოგვაწოდეთ რამე აზრი. რა შეიძლება ვიფიქროთ ამაზე? მე მითითებას ვერ მოგცემ. რა შეიძლება ვიფიქროთ? თქვენ თქვენი შეფასების კრიტერიუმები გაქვთ და ბუნებრივია ამაზე ვერც მე და ვერც ვერავინ მიგითითებთ, თუმცა მე რას ამასთან დაკავშირებით არ შემიძლია განმარტო ის რომ წარმოებული გამოძიება იქნა შეწყვეტილი კონკრეტული მტკიცებულებების, ესე რომ ვთქვათ, საქმეში არსებული მტკიცებულებების საფუძველზე, რასთან დაკავშირებითაც სტრასბურგმა მიიღო გადაწყვეტილება, მინისტრთა კომიტეტმა გამოაგზავნა შესაბამისი გადაწყვეტილება, ბუნებრივია ამის საფუძველზე შეწყვეტილი გამოძიება განახლდა, რომელზეც მიმდინარეობს ახლა გამოძიება. მან სხვა მიმდინარეობს. დიდი ბატონო, დავასრულე ბატონო ანრი, ტექნიკური შესვენება 10 წუთი ან 5 წუთი არ გვინდა? რამდენი დრო გჭირდებათ? ბატონო, კი ბატონო. არ გვინდა გაშვება არაფერს კეთილი. არა, შეიძლება? ბატონო, დიდი მადლობა. 10 წუთი დაგიმატეთ, მაშინ ამოიწურა თქვენი დრო, მაგრამ დაგიმატეთ. ჩვენ ვიცავთ ბალანს თქვენ დაგვიანებებსა და ჩვენ დაგვიანებებს შორის. ბატონო გიგა, 10 წუთი გაქვთ დრო და დაასრულეთ 10 წუთში. მადლობა ბატონ ანდრი, მოგესალმებით ბატონ მამუკა. მე გავაგრძელებ ამ თემას, არა კონკრეტულ საკითხს, არამედ თემას. მინდა რომ უბრალოდ საჯაროდ თქვენ დამეთანხმოთ, რომ უზენეს სამართლოს მოსამართლისთვის უადოდ დანიშნულისთვის მით უმეტეს, რაზეც თქვენ ხართ წარდგენილი, ძალიან მნიშვნელოვანია მიუკერძოებლობა, როგორც თვისება. პოლიტიკური მიუკერძოებლობა. მეთანხმებით, ხო? მეთანხმებით. ვინმესთვის რომ გაუგებარი იყოს და მერე რომ გაუგებრო არ გამოიწვიოს, გულისხმობ იმას, რომ აი ცოტა კომიკური შეიძლება ვინმესთვის, მაგრამ რომ წარმოვიდგინოთ, მე და ბატონი ანდრი თუ ვიჩქუბებთ, ხო? ან ბატონი ანდრი როცა ხელისუფლებაშია, თუ თავის მეგობრებთან ერთად ვინც აქ არის, თავს დამესხება.
ხო თქვენ იმის გამო რომ ბატონი ანდრია ხელისუფლებაშია ხელს არ დააფარებს მას და პირიქით ბატონი ანდრია მის მეგობრებს წააგებს შემდეგ არჩევნებს ვინც მოვა ხელისუფლებაში თქვათ მე ან ვინმე სხვა თუ ჩვენ დავესხმებით თავს ჩვენ არ დაგვაფარებთ ხელს ხო ეს იგულისხმება ხო მართალია ხო და არა იცით თუ აქ ზოგიერთებს არ არის არც თქვენ არც სხვას არც არავის და იმის და მივხედავთ ვინ არის ხელისუფლებაში რატო ვიძახი იცით ეს რო გასაგები იყოს ყოველთვის ზოგჯერ აქ ესმით ხოლმე მე ესე მეჩვენება ყოველ შემთხვევაში რომ ესე ესმით რომ თქვენ ჩვენ რო ვიყავთ ხელისუფლებაში ჩვენკენ იყავით და ჩვენ ძალადობას დააფარებდით ხელს ეხლა ამაცას დააფარებ და ხვალ კიდე ვინ იქნება იმისასაც თქვენ კი არა ნუ ვინც იქნება ეს ხომ მიუღებელია კატეგორიულად რატო შეყოყმანდით? არა, არ შეყოყმანდი უბრალოდ. ბაბუში, მითხარით რამე ისეთ ჩამჭრელი ყველაფერი მითხარით. მიუკერძოებლობა მიუღებელია ნებისმიერ შემთხვევაში. მიკერძოება უკაცრავად ბოდიშ. მიკერძოება არის ნებისმიერ ფსიქოანალიტიკოსი ყავს, მე არ მაქვს ეგ ამბიცია. ხო, ხო, უბრალოდ მე კონკრეტულად აღვწერე. იმედია ტექნიკურ შეცდომას არ ჩათვლით, რომ მიკერძოება უკვე. ტექნიკური აქ უბრალოდ ფროიდი ახსენეს, ფროიდი გულისხმობდა, რომ ტექნიკურ შეცდომებში ჩანს ხოლმე რამე. მე არ გულისხმობ, არ მესმის ესე პირდაპირ. ეგ თეორია ფსიქოანალიზის. უბრალოდ ისიც დამიდასტურებ, თუ შეიძლება მეტყვის იწერება, რომ აი რაც მე აღვწერე, ხო? გუშინ მე ვიყავი ხელისუფლებაში, ჩემკენ იყავით, დღეს ანრისკენ ხართ, ხვალ ისევ ჩემკენ იქნებით. ეს ხო მიუღებელია. მიუღებელია და არასდროს არავისკენ არ. მადლობა, მადლობა. მინდა ესეთ სიტუაცია წარმოიდგინოთ, ჰიპოთეტიური, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ჩემს აზრით. ამაზე თქვენი პოზიცია, რომ წარმოიდგინოთ ვითარება, რომ პროკურორის მიერ გამოტანილი ბრალის შემდეგ, ძიმე ბრალის შემდეგ, მაღალი თანამდებობის პირისთვის, ბიუროკრატისთვის, მოქმედი მთავრობის, ან მოსამართლის მიერ გამოტანილი ჯავრის შემდეგ, ამ ტიპის თანამდებობის პირისთვის, ეს პირი და მისი თანხლები ადამიანები ფიზიკურად თავს ესხმიან მას და ფიზიკურად უსწორდებიან პროკურორს ან მოსამართლეს. ეს სერიოზული დანაშაულია თქვენი აზრით? კაზუს ვერ ჩავწვდი, თუ გამიმეორებთ უკეთესად კიდე ხო გამიმეორებთ? კი ბატონო. ანუ პროკურორმა ორი შემთხვევა წარმოვიდგინოთ და მე ერთად თუ შემიფასოთ. პროკურორმა მძიმე ბრალი წაუყენა თანამდებობის პირს კორუფციაში. ან მოსამართლემ ამის და ან მოსამართლემ ამის შემდეგ მსჯავრი გამოუტანა და ამ პირმა თავის მეგობრებთან თანამებრძოლებთან, კლანთან, კრიმინალურ ჯგუფთან ერთად ფიზიკურად თავდასხმა გადაწყვიტა ამ პირებზე და გაუსწორდა ფიზიკურად. ესო სერიოზული დანაშაულია. ანუ პროკურორმა წაუყენა ბრალი და ბრალი ვისაც და პროკურორს და ან მოსამართლეს ფიზიკურად გაუსწორდა. ესო სერიოზული დანაშაულია. რა თქმა უნდა. და იმსახურებს იმისთვის რომ მართლმსაჯულება არსებობდეს, იმსახურებს სერიოზულ რეაგირებას. თუ პროკურორმა ვინც ბრალი წაუყენა ნებისმიერ პირს და ამ პირისგან მოხდება მასზე თავდასხმა ბუნებრივია. და მოსამართლესაც ხო? მარტო პროკურორზე არა. მადლობა. მეორე შემთხვევა მინდა გითხრათ. წარმოიდგინეთ ვითარება, რომ ძალადობრივი ჯგუფი, რომელიც ცნობილია ძალადობრივი ქმედებებით და სიძულვილის გადაგებით გარკვეული ჯგუფების მიმართ, მაგალითად უმცირესობის მიმართ, თავს დაესხა პოლიციას, რომელიც მას ხელს უშლიდა, რომ ფიზიკურად გასწორებოდა ამ ჯგუფს. და ასეთ შემთხვევები არის ბევრი. ეს ჯგუფი თან ამასთან ერთად სხვათა შორის კავშირშია თქვა ჩვენი ქვეყნის სტრებთან, ამის მტკიცებულებს არსებობს. ეს არის თუ არა სერიოზული საკითხი გამოძიებისთვის, რომ ამას სერიოზულად მიუდგეს. ძალადობრივი ჯგუფები, რომლებიც ესქმიან პოლიციელებს, არის სერიოზული საკითხი გამოძიებისთვის. ასევე ძალადობრივი ჯგუფი თუ უსწორდება დეპუტატებს საარჩევნო პროცესის დროს და პოლიციელებს ამ დროს ხელს უშლის მათ საარჩევნო პროცესის დაკვირვებაში. ესეც სერიოზული საკითხია. ყველა ძალადობრივი ქმედება, რაც დანაშაულს ნიშნავს, შეიცავს ექვემდებარება. ეხლა რომ გავაგრძელოთ, რომ რო არ გამეპაროს. ასეთ შემთხვევაში, მაგალითად, პირველ შემთხვევაში ან მეორე ან მესამე შემთხვევაში, თუ გვაქვს მტკიცებულებები, რომ პირველ შემთხვევაში ამ ჯგუფის პირველი ხო გახსოვთ, რომელი შემთხვევა იყო? მაღალი თანამდებობის პირი, რომელსაც გავლენა აქვს, რომელიც გაბედა პროკურატურის ვერსიით, ანუ მტკიცებულება არსებობს, რომ ფიზიკურად თავდასხმოდა პროკურორს და მოსამართლეს. მისთვის აკვეთი ღონისძიების მოთხოვნის საფუძველი შეიძლება არსებობდეს. აკვეთი ღონისძიებას კონკრეტული საფუძვლები აქვს. ხო, იმიტომ თუ გაქვს მონაცემი რომ ის კიდევ მოახდენს, ხო? აბსტრაქტულად თუ ვისაუბრებთ რომ რომელ ჩვენ აქვს ხო აბსტრაქტულად საუბრობთ ჯერ. რა შეიძლება აკვეთი ღონისძიების საფუძველი რა რომელ ქმედებაზე რა არსებობდეს კონკრეტულ აკვეთ ღონისძიებას ჭირდება თავის დასაბუთება, ჭირდება თავის საფუძველი. იგი აი თუ გაქვს საფუძველი, გავიგე პასუხი. თუ გაქვს საფუძველი რომ ეს ადამიანი რომელიც გაბედა და ბრალის შემდეგ ან ჯავრის შემდეგ ის ან მისი ჯგუფი დაესხა თავს საში ხალხია ხო შეიძლება გამოიმეოროს ეს დანაშაული. სამართლებრივი ტერმინი გაბედა და რაღაც გააკეთა ეს მე ადამიანის ტერმინს ლაპარაკობ თქვენ სამართლებრივით მე ლაპარაკობ. მისმის თუმცა ეხა მე თანხმები და ხოლოდ ის რომ ვთქვა რაღაც რაღაცა გაბედა და რაღაცა ვერ გაბედა რაღაც ის შეშია რაღაცის საფუძველი შეიძლება ეს ჯგუფი ძალადობრივი თუ განმეორებითად ჩადის ესე დანაშაულებს ხშირად პირველად კი არ ხდება
ბევრად ჯერ აი მე ესეთი ვარ, აი ჩემი მეგობრები აგზიან და პირველად კი არ ჩავდივარ დანაშაულს. მე 10 დღეს ჩავდივარ. ერთხელ კი არ დავესხით ანრის თავს. ჯერ ანრის დავესხით, მე ბატონ მათიკაშვილს და ამავდროულად ვიმეორებთ ხოლმე ამას. მესმის თქვენ არის ეგ საფუძველი? არის ხო შეიძლება იყოს საფუძველი პატიმრობის მოთხოვნისთვის. არსებობს ორი პასუხი ჩემი მხრიდან, თუ თქვენ ადამიანურ ტერმინოლოგიით მელაპარაკებთ და ჩემსგან ადამიანურ ტერმინოლოგიით პასუხებს ითხოვს, აბსტრაქტულ პასუხებს. ეს პასუხები აბსტრაქტული იქნება ის რომ ხშირ შემთხვევაში თუ დანაშაულებრივი ქმედება გრძელდება ან ახალი დანაშაულის ჩადენა ხდება ამ შემთხვევაში არის საფუძველი პატიმრობა. თუმცა თუ სამართლებრივი პასუხი გინდათ, მაშინ ახეთ ღონისძიებას თავისი საფუძვლები აქვს, დაკავებას თავისი საფუძვლები. გავიგე, დამეთანხმე თქვია მაგას, თქვენცაც ჯობია მე მგონი ამ შემთხვევაში, თორე ისე უცნაური პასუხი იქნებოდა. ეხლა რა მითხარით, სით? აი ხა წარმოიდგინეთ ეხლა აქ ახალგაზრდების აქცია რო იყოს გარეთ და ეხლა მე რო ავიდე და თქვენ წარმოიდგინეთ გარეთ ეგეთ ხალხი ვისაც არ მოუწონ ვარ. ძნელ წარმოსადგენია, მაგრამ არა. და რაღაცა და რომ მიყვი რომ ხა იქ რაღაცა მეც რო უპასუხო, მე ზოგადად არ პასუხობ ხომ მაგდროს, მაგრამ და რაღაც ჯიკაობა რო დაიწყოს ჩვენ შორის და ერთერთმა ახალგაზრდამ რა სიტყვიერა და რომ მომკიდოს ხელი დამისვაროს კოსტიუმი და ამავდროულად. ეს ძიმე დანაშაულია თქვენ ეს? თქვენ რა კითხვებსაც მისვამთ ამის აბსტრაქტული შეფასებები მე რო გავაკეთე თქვენ მოსაზრება მაინტერესებს თქვენი რა გიხსნათ ესეთი რა ნიუტონის ბინომის დაგისკითხეთ ხა მარტივ კითხვას გისურთ ძიმე დანაშაულია თუ არა მე გარეთ პატრიოტულად განწყობილმა ქართულის რომის მომხრე ახალგაზრდა ან პატრიოტალიანს ახალგაზრდა რომ მომაყენონ სიტყვიერ შევარწყობა მოღალატე რომ მიყვირონ და მეც რაღაც უპასუხო რაც მე არ ვიზავ მაგრამ რო უქნა და ნუ რაღაც მოხდეს რა არაფერ სერიოზული კოსტიუმი დამესვალა მე ჯაკი თქვენ კითხვებს ძიმე დანაშაულია ეგ თქვენ კითხვებს ძიმე ნაკლებად ძიმე და ძიმე განსაკუთრებული ძიმე კატეგორიის დანაშაულები არის სასჯელის მიხედვით და ყოფილი და შესაბამისად ძიმე თქვენი მოსაზრება მაინტერესებს თქვენი მოსაზრება არის თუ არის ძიმე აი წინაშე ძალადობრივი ქმედება ნებისმიერი თავდასხმა არის დასაგმობი დანაშაული და რაც შეეხება ნაკლებად ძიმემ ძიმე თუ განსაკუთრებული დანაშაული სიტყვიერი ამბავი იყო და უბრალოდ კოსტიუმი დამესვარა. შეიძლება გითხრათ, იმასთან შედარებით უფრო მსუბუქია თუ უფრო ძიმე? იმ წინა შემთხვევებთან შედარებით. მესმის თქვენ რასაც მეკითხებით, თუმცა თუ გესმით, არა, გაგფასხვი, მაშინ არა გაგფასხვი გავიგე. რასთან დაკავშირებითაც თქვენ მეკითხებით? არი ან არ არის, არ არის, მესმის რომ გინდათ რომ ცლად მიპასუხოთ, მაგრამ ან გაგფასხვი არ არა გაგფასხვი, მითხარით, იმასთან შედარებით მსუბუქია ბევრად თუ არა? რომელთან შედარებით? რაც იქამდე ჩამოუთვალე, ხელახან ჩამოუთვლეინებთ. ეხლა გარკვეულ კატეგორიის კვლელობასთან შედარებით არა, კვლელობა არ ჩამოუთვლია, იქამდე ხა უკაცრავად. პატივიცეთ ერთმანეთს, კვლელობა არ ჩამოუთვლია. ჩამოთვალე პროკურორზე მოსამართლეზე თავდასხმა მაღალი თანამდებობის პირის იმის გამო რომ ის წინამდე გამოიტანეს საბრალდებო დასკვნა. ამასთან შედარებით ახალგაზრდების პროტესტი ჩემ წინამდე, სადაც კოსტიუმი დამესვარა, არის თუ არა მსუბუქი დანაშაული? ალბათ თქვენ გულისხმობთ უფრო მეტად დასაგმობია თუ არა? არა, არა, მსუბუქი არის თუ არა? მსუბუქი და ძიმე და ასე შემდეგ სხვა სხვა კატეგორიაა. ესე ზამთვალსაჩინოა ესეც. ზამთვალსაჩინოა ესეც. ეხა რა მინდა გითხრათ? მე ეს აბსტრაქტული მაგალითები რომ ჩამოთვალე. ამ აბსტრაქტული მაგალითებს დგას უკან დგას კონკრეტული შემთხვევა. კონკრეტული შემთხვევა თქვენი მეგობარი ფარცხალაძის, რომელიც თავს დაესხა ბატონ თორდიას, მას შემდეგ რაც თორდიამ როგორც აუდიტორმა მნიშვნელობა არ აქვს აუდიტორიას პროკურორთ მოსამართლე. მის წინამდე სწორი თუ არასწორი დასკვნა დადო საბრალდებო მძიმე ბრალდებებით. თქვენ ქონათ ყველა მტკიცებულები გადაღებული და იცით რა მოხლით წაუყენეთ თქვენ მოუწყება ბრალი? ცემით. და იცით რა მოითხოვეთ? გირაო. და იცით როგორ მოიქეცეთ საზოგადოებას დაუმალეთ სასამართლოში მის მიყვანაც კი? და იცით მეორე ჯგუფი რომელი ჯგუფია? ეს მარშისტები რო არიან თუ რაღაც სამშობლოს რო იცავენ პუტინთან ერთად ჩვენსას, რომ განმეორებათაც ესხმიან ხოლმე თავს პოლიციელებს და მე შემიძლია ვიდეო წარმოგიდგინოთ თუ აქეთ შეიტად. იმა წინამდე იცით რა გამოიყენა პროკურატურამ? საერთოდ არაფერი, ადმინისტრაციული ბრალდება. მესამე შემთხვევა რომელია იცით? საარჩევნო უბნის წინ კორცხელში, სადაც მეც გახდით, ოღონდ მე კი არ მეხეო პრობლემა, პოლიციელებს დაესხნენ იქ თავს და დეპუტატებს. რა მოითხოვეთ თქვენ მოუწყება? გირაო. რა ბუხლი წაუყენეთ ცემა? ხულიგნობა წვრილმან. და მეორე შემთხვევა პიჯაკების რომ მოგიყვანეთ იქ რაკელით ცით? იქ თვეები გეშდა ციხეში ხალხი და პატიმრობა მოითხოვეთ ჩოლებრო ახალგაზრდებზე, რახან მართველი გუნდის დეპუტატს დაესხა თავს. და გავრილოვის ღამეს საფუძვლიანად აღშფოთებული ადამიანები რომელმაც დაარღვია ეს მართლა კანონი და ჩემ პოზიცია ყოველთვის კაფი იყო და ჩვენი პოლიტიკური გუნდის თუ კანონს დაარღვა არ შეიძლება და პოლიციელებზე წინამდებობის გაწევა არ არის სწორი და ზალდო მითუმეტეს. მაგრამ ყველაზე მსუბუქად ვინც ჩანდა ვიდეოში, ვინც უბრალოდ ხელი რო კრა პოლიციელმა, უკარკრა ხელი, რაც არ ვამართლებ ამას. მის წინამდე რა მოითხოვეთ? პატიმრობა. რა მოხრე შეუფარდეთ? მსუბუქი კი არა, 7 წლით ამოხრებოდა პატიმრობა. ეხა მითხარით, ჩვენ რა დასკვნა რომ გამოვიტანოთ აი ამ შეპირისპირებიდან? რო თქვენ და თქვენი უწყება, სადაც თქვენ მუშაობდით, რომელსაც არ ემიჯნებით, ხო იმედი მაქვს, ხო არ გმობთ პროკურატურას თელეცლები? ხართ პოლიტიკურად მიუკერძოებული თუ არა?
პოლიტიკურად მიუკერძოებული ვარ თქვენ თუ კონკრეტულად მაშინ რითი აქცენტი აემ განსხვავებებს კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეებთან დაკავშირებით ითხოვთ პასუხებს ჩემგან მე არა არა ტენდენციაზე მითხოვ პასუხს რითი აქცენტი იმას რითაც დავიწყე და რაზე თითქოს დამეთანხმებით რომ თქვენთვის მნიშვნელობა არ უნდა კონდეს ანრი ხელისუფლებაში ეთო ოპოზიციაში მე ხელისუფლებაში ვარ თო ოპოზიციაში ამის მიხედვით გარნო წყვიტავდეთ საქმეებს უნდა წყვიტავდეთ კანონის მიხედვით და მე მაგალითებს მოგიყვარი ამის გაგზელება შემიძლია უსასრულოდ ოღონდ დრო არ არის ეხა აქ და მაგითო გითხარით მე თქვენ და თქვენნაირები და თქვენი უფროს პარცხალაზე იყო ჩვენთან როცა ჩვენ ვიყავით ხელისუფლებაში და როცა მაგრამ მიუქარეთ რომ დამოუკიდებელი სასამართლო არ შევქმნით ისეთ როგორც საჭირო იყო თუმცა დღევანდელი გუნდზე განსხვავებით სერიოზული ამოცანები ქონა სხვა რაც არ ამართლებს ამ შეცდომას მე გადაალაგდით აქ ამათთან და ეხლა ამათ უსწორებთ და ხვალ გაქვთ იმედი რომ იგივე მოხდება და მე გპირდებით რომ იგივე არ მოხდება და თქვენ კოლეგებს მინდა გითხრათ მოემზადეთ ოპოზიციაში სამყოფად და პრაგმატულად შეხედეთ ამ საკითხს პრაგმატულად ისეთ ყურას გულისხმობ მადლობა, რომ პრაგმატულად შეხედავთ, მადლობა. ბატონო გიგა, დაასრულეთ, ხო? ბატონო გიგა. ბატონო გიგა. გადავდივარ შემდეგ ფრაქციაზე. პასუხი გავცეთ. დამშვიდით, დაწყნარდით. ქართული ოცნება. ჩემი პასუხი გჭირდებათ, ბატონო გიგა? სურთ ბატონო მამუკა დაასრულოს. გავცემ პასუხს რა თქმა უნდა. ბატონო გიგა, კანდიდატ სრულული აქვს რომ წინადადება დაასრულოს და პასუხი თუ გჭირდებათ. არა, არ ჭირდება პასუხი, მივიღე უკვე თქვენი პასუხები და საზოგადოებაც მიიღო და ისე ბატონრი მინდა გაკვირვება გამოთქვა ქართული ოცნების ენთუზიაზმის ნაკლებობის თაობაზე ბატონ ვასაძესთან კითხების თვალსაჩინოა. იმდენად თვალსაჩინოა, რომ მე რაღაცნაირად საზოგადოებას ეს უნდა აუხსნათ ხოლმე. აი, ბიზნაიუნაშვილის მოქალაქეობაზე ყველაზე სუსტ ამბავზე რომ შეასკდით იმოსამართლეს, თითქოს სხვა არაფერი არ ქონებს. მაგ საქმეში სწორედაც რომ გამართული იყო წელში იურდიულად. ამ კაცთან რატო არ ქონათ არანაირი კითხვა პრაქტიკულად და ქაპიტან გოგუოძეს მოუწია თქვენი ჭაპანის ზიდვა. რაში იყო საქმე ბატონო? ბატონო გიგა, ჩვენზე ზრუნავთ უკვე. დაამშვიდობიანი იყო შენი სტანდარტი, უაღრესად. ბატონო გიგა. ჯერ ბატონო გიგა. ისე სხვათაშორის დღის ბოლომდე რომ გაჩერდეთ ხოლმე და მოისმინოთ ხოლმე აქ პროცესს და დააკვირდეთ, ცუდი არ იქნება. არ შემდეგი ფრაქცია არის ქართული ოცნება კონსერვატორების და ქალბატონო მისარგებლო უკვე ამ დროით და ქალბატონ სოფოს თხო. და შემდეგ უკვე მანიშნეთ კოლეგებო ვისკსურთ რომ ამ დროით ისარგებლოთ გთხოვთ ქალბატონო საფო. მოგესალმებით, დამწერ საზოგადოებას მივესალმები, მოგესალმებით ბატონო მამუკა. კოლეგებო, უკაცრავად კითხვის დასმას ვაპირებ. ბატონო მამუკა,